სათბური მანამ დაიწყოთ, უნდა შევარჩიოთ ადგილმდებარეობა. ან და თუ ადგილმდებარეობა როგორიც გვაქვს, იქ რა მიმართულებით როგორ უნდა დაიდგეს. უნდა ვიცოდეთ ჯერ ქარის მიმართულება საიდან მოდის, საით მიდის ძირითადად. ქარის მიმართულება თუ უფრო უნდა ავიღოთ ის მხარე, საიდანაც გვერდი მხარეა, რომ ეხლა აირიდოს ქარი და არ დააზიანოს შიგნით, არ შეიჭრეს და არ დაგინგრიოს სათბური. კინა კარგია იმითა, რომ ჯერ მრავალჯერადია, არ ფუჭდება და დიდხანს უძლებს. კონსტრუქციას თუ კარგად შევიმუშავებთ და დავამაგრებთ, უფრო მრავალწლიან ფირს დავამაგრებთ. შეგვიძლია ხა ხის მასალაზე მრავალწლიანს ვერ ვრისკავთ, იმიტომ რომ მაქსიმუმ 3 წელს ძლებს და გინდა თუ არა წინა მაქსიმალური დააფარო, ხესთან ერთად უნდა გამოცვალო. და რკინაზე გინდა 10 წლიანი გარანტიის ის რომ დააფარო, იქნება კარი. თუ გინდა რომ განიერი იყოს, ამიტომ ცენტრი მაღალი უნდა მისცე შუა წელი. რომ დაქანება მეტი ქონდეს თოვლი, დიდი თოვლის მოსვლის დროს კონსტრუქციაზე არ მოგაჩერდეს თოვლი და დაცულდეს გვერდზე. თუ ახლა მაგალითად 10 მეტრის სიგანისას ვაკეთებთ, საკმარისი ამატო ცენტრის ბოძები აიღოთ, შუაში აღარ დაგჭირდება შიდა ბოძები და სიმაღლე სადღაც 3 მეტრი ეყოფა ცენტრს. სპეციალური სასათბურე ფირებია და ეს თვითონ არის დაბურული, ულტრაისფერს ხიებს არ ატარებს სპეციალური ფირები. და ნუ ახლა ჩვენ ხარჯის მიხედვით არის მაგალითად 2 წლის გარანტიის მქონე ფირები, არის 10 წლის გარანტიის მქონე ფირები. წყალის სიმცირეც თუ გააქვს კარგია, სიმცირეც რომ არ კონდეს, რაც მცენარეს ჭირდება, უშუალოდ იმას აძლევ პირდაპირ ფესვის ძირში. ასევე საკვები საშუალებებით შეგიძლია გახსნა წყალში და ისე მიაწოდო.